თბილისის მერის ორგანიზებით თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში ჯგუფი The Tiger Lilies ევროპის მოედანზე მსმენელის წინაშე წარდგა. კონცერტს თბილისის მერის მოადგილე სოფიო ხუნწარიაც დაესწრო. მისი თქმით, თბილისის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში კიდევ რამდენიმე საინტერესო წარმოდგენა იგეგმება. ეს არის ბრიტანული ბენდი, რომელსაც ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს საქართველოში და ისინი ასრულებენ გოშურ სიმღერებს და სამში არის ასევე ძალიან საინტერესო სპექტაკლის პრემიერა ნინო ხარატიშვილი მერვე სიცოცხლე ბრილკასვის და 26-დან უკვე დაიწყება ქართული შოუ-კეისი, ასე რომ წინ გველი ძალიან საინტერესო დღეები.